კითხები ეხებოდა იგივე თვითმართველობაში განვითარებულ მოვლენებს. Იყო ასევე მეც ჰქონდა შესაძლებლობა მესაუბრა იმ პრობლემებზე, რომელიც არსებობს, თუნდაც თანამდებობის პირების განთავისუფლების კანონირებთან დაკავშირებით. საუბარი არის ასევე დაკავებებზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა და აქვს საქართველოში ბოლო თვეების განმავლობაში. საუბარი შეეხო ასევე იმას, რომ შრომის კოდექსი არის შეცვლილი, რომელიც უფრო ახლოს არის თანამედროვე და დასავლურ სტანდარტებთან. ასევე შეიცვალა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობა და კომპლექტების წესი, რომელიც არის თავისუფალი და აღარ არის უკვე პოლიტიკურად დამოკიდებული აღმასრულებელი ხელისუფლებაზე. საერთო ჯამში მათ უფრო მეტად დაინტერესებდათ საერთო ტენდენცია, ანუ რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ისინი შარშან იყვნენ საქართველოში და ისინი ამბობდნენ, რომ იმ ნეგატიური ტენდენციების შემდეგ რა შეიცვალა. საერთო ჯამში ხედავთ უფრო მეტ პოზიტივს თუ ნეგატივს, რაზეც ჩვენი პასუხი, ჩემი პირადად პასუხი ამ საკითხზე იყო ის, რომ იმ პოლიტიკურმა ვითარებამ, რაც შეიქმნა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ოქტომბერში, რეალურად მოგვიტანა უფრო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ საკითხში ვაკრიტიკებთ ხელისუფლებას, საერთო ჯამში მოგვიტანა უფრო მეტი პოზიტივი. იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტი გახდა უფრო კმედი თუნარიანი, სასამართლო არის უფრო მეტად დამოუკიდებელი, ხოლო მედიასთან დაკავშირებით არსებობს პრობლემები, თუმცა გაცილებით ნაკლები. მე მათ პესიმისტის პოზიციიდან ველაპარაკე და უთხარი, რომ გარდა იმ შიდა ფაქტორებისა, რუსეთის ფაქტორისა, არის ერთი ხელისშემშველი ფაქტორიც. ეს არის ნატოს გაუბედაობა, ყოყმანი მიიღოს გადაწყვეტილება, რომ საქართველოს მისცეს ცხადი საგზაო რუკა და არ შემოეფარგლებოდეს ხოლმე კომპლიმენტებით მიღწეული პროგრესით და იმით, რომ კარები არის ღია. ყველაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ მათ დამარწმუნეს, რომ პესიმისტებმა უნდა შეიცვალონ პოზიცია და ოპტიმისტებს აქვთ უფლება, რომ იყვნენ ოპტიმისტები.